არავის არ უნდა გაუკვირდეს ალბათ, რომ გახარია, რომელიც იმ ტიპის პრემიერია, რომელიც არ არის სრულად ადაპტირებული პოლიტიკურ პარტიასთან და იმ ჯგუფთან, რომელსაც დღეს იყო საუბარი თქვენს ექსკლუზიულ ინფორმაციაში და სიუჟეტში, ხო, ეს არის კობახიძის ჯგუფი. ის არასდროს არ იყო ასოცირებული ამ ჯგუფთან და ის გაუცხოება, რომელიც მეც მახსოვს, მაშინაც იგრძნობოდა და ეხლა შეიძლება კიდე უფრო მეტად გაღრმავებულიყო ეს პროცესი. ეს გაუცხოების პროცესი განპირობებულია თუნდაც იმითაც, რომ თვისობრივად განსხვავებულ პოლიტიკურ პირებთან და ლიდერებთან გვაქვს საქმე და მეორე მხრივ ქართული ოცნება აღარ არის იდეის ირგვლივ გაერთიანებული პოლიტიკური პარტია. ის რომ მან დღეს დაიწყო ერთგვარად გუნდის ფორმირება, ყოველ შემთხვევაში თავისი კადრები შემოიკრიბა, იქ სახელმწიფო რწმუნებულები დაასახელა, დღეს არის ნიშანი, რომ პირიქით დარჩენის სასარგებლო არგუმენტი ხომ არ არის, რომ გადატყდა ერთგვარად სიტუაცია, ვთქვათ, მის სასარგებლოდ. თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს, როგორც ამ გუნდის ყოფილი წევრი? შესაძლოა პრემიერი ცდილობს საკუთარი გავლენების გამყარებას და თავისი, ასე ვთქვათ, ხელი ჩანდეს, ესე კაფე ოპოზიცია ჩანდეს იქ, სადაც მისი, ესე ვთქვათ, გავლენის სფერო უფრო ძლიერია ვიდრე პარტიაში, იმიტომ რომ პარტიულ სტრუქტურაში ხა არ მიკვირს, რომ პრემიერი არჩედებოდეს, ხა თულა წარმოსადგენია, ხო, კობახიძე, რომელიც თავისთავად არაფერს არ წარმოადგენს, ის იმ უმრავლესობის ლიდერია, რომელსაც უმცირესობაც არ აყავს, ხო, პარლამენტში და ესეც ნონსენსია, იმიტომ რომ სრულიად რაღაცა კომიკურია შექმნა უმრავლესობა, როცა არ აყავს უმცირესობა, ხო, ეს ელემენტარული საპარლამენტო ცხოვრების წესი, ამიტომ პარტიულად გახარია, ბუნებრივია, არ იქნება კომფორტულად იქ, სადაც პარტიის თავმჯდომარე კობახიძეა, ხო, იმიტომ რომ კობახიძე მისთვის არ არის ხა ავტორიტეტი და ნომინალური ფიგურა. ამიტომ ეს შიდა მძიმე ვითარება სამწუხაროდ და მათ შორის დღესაც აღნიშნე, აი ძალიან ცუდი პოლიტიკური სტანდარტი, ერთმანეთის გაუტანლობა, აი შინაური გარეული არიციან, რაღაც ერთმანეთთან შიდა ინტრიგების ხლართვა, ეს ისეთი ცუდი ხელწერა დარჩა სამწუხაროდ ამ პარტიაში, რომ არ ამგონია, რომ ამან არიჩინოს თავი. ნახოთ, თუ პრემიერი გახარია დარჩება, ეს იმას ნიშნავს, რომ მან უბრალოდ შეძლო ამ შიდა, ესე ვთქვათ, კულუარული ინტრიგებისთვის თავის გართმევა, თუ ის გადააყენეს ან წავიდა, ეს იმას ნიშნავს, რომ კობახიძე უბრალოდ შეასრულა დავალება, რომელიც მას შესაძლოა დაუტოვოს. აი თქვენ თქვით, რომ კობახიძე თავისთავად არაფერს წარმოადგენს, მაგრამ საუბრობენ, რომ პრემიერად შეიძლება განიხილებოდეს. ახლა როგორია თქვენი აზრით, თქვენი ინფორმაციით, ანატომია გუნდის გავლენების მიხედვით? საუბრობენ ლილუაშვილის კადრებზე, ეხა კალაძის კადრებზე და ასე შემდეგ. იცი, ანატომია იმდენად ამორფულია და იმდენად ურთიერთსაწინააღმდეგოა, რომ ძალიან რთულია დაინახო რაღაცა ლოგიკას, ლოგიკას როგორ შეიძლება მიყვეს პოლიტიკური პროცესების განვითარება. თუნდაც იმიტომ, რომ აი პოლიცაბჭოსაც რო შეხედოთ, ხო, როგორია კონფიგურაცია. იქ არის შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელსაც უფრო მეტი გავლენა აქვს ვიდრე კობახიძეს, რომლისთვისაც კობახიძე არ შეიძლება იყოს ავტორიტეტი. იქ არის პარლამენტის თავმჯდომარე, რომელსაც არ აქვს პარტიულად სხვა სტატუსი, გარდა იმისა, რომ პოლიცაბჭოს წევრია. კობახიძე, რომელსაც არანაირი სტატუსი არ აქვს და პარტიის თავმჯდომარე, ანუ გაუგებარი კონფიგურაცია და საერთოდ მგონია, რომ ყველაფერი ის, რაც ართულებს დღეს ქვეყნის მართვას და ქმნის უსამართლობის განცდას, მათ შორის მოდელი არის ეს პარტია, რომელმაც ესეც ვერ დაალაგა, რომ რაღაცა ლოგიკაში და სისტემაში მოიყვანოს პარტიული მართვის ორგანო. უბრალოდ მაგალითი აიღოს, აი კლასიკური ქვეყნებისგან, ქართული ოცნების პარტიის პოლიცაბჭოს ზუსტად გავს მართვის იმ ქაოტურ სახეს და ზუსტად ისეთივე ანატომია, როგორი მართვის სტილიც არის, როგორი ქაოტური ის არის გარეთ პროცესები. აი ამ ქალში რატომ არ იღებს მონაწილეობას გიორგი გახარია? ყოველ შემთხვევაში ორი სხდომის მაგალითზე ვთქვით, ორი ვერსია, რომ ან დისტანცირება რაღაცა ოპოზიციასთან ვაჭრობისგან თემების, ან არ რევენ, არ აქვს სურვილი რომ ჩარიონ. თქვენ მესამე პასუხი ხომ არ გაქვთ? მე უფრო მგონია, რომ მას არ აქვს ალბათ ამის სურვილი, არ ამგონია ის აღიქვამდა, არა ზარ აღიქვამდა და ხარ მგონია
რაღაც აღმატებული განწყობები გაუჩნდა კობახიძის მიმართ, ხო? ამიტომ მე მგონია, რომ ისთვისაც რაღაცა გარკვეული დისკომფორტი არის, იმიტომ რომ განსხვავებული ტიპის პოლიტიკური ლიდერია პრემიერი გახარია და სულაც სხვა მოვლენაა, ლიდერს ვერ უწოდებ კობახიძეს. ხო, ის უბრალოდ ტექნიკური შემსრულებელია, მას იმის გამბედაობა არ ექნება, რომ რაიმე ტიპის პროცესი გახარიას წინააღმდეგ ისე წამოიწყოს, თუ დავალება არ აქვს. დააკვირდით პარლამენტის შენობაში დადის დაცვით. წარმოიდგენ დეპუტატი, რომელიც შენობაში დაცვით გადაადგილდება. აი შინაგანი გამბედაობაც კი არ ყოფნის, რომ იქ თავისუფლად იაროს, ხო? აი როგორ შეიძლება მან რაიმე პოლიტიკური პროცესს დამოუკიდებლად.